Salam მეგობრებო, salam მირო გორახართავამ რა შვებით. Მოვედი ესე იგი როგორც იქნა. ისევ როგორც იქნა მოვედი. ბავშვი მამაჩემთან არის ცოტა ხანი ეთამაშება, ისვენებს დღეს და ცოტა ხანი დავუტოვენ. Მე შემოვედი, კივილის ხმა კი გაიგონებდით. Მე შემოვედი, საჭმის გავაკეთებ მეთქი. Ვავ ეხლა ქვაბში მოვატანია ჩემ მეუღლეს გაყინული კუფტა საიოლო. ხო და მწვანილი დამავიწყდა თქმა, მწვანილის თქმა დამავიწყდა და უშვები ხოლმე მწვანილსა და იმას რომ უკეთესი გემარიელი გამოვიდეს თქმა, მაგრამ დამავიწყდა თქმა. დამდანას როგორ ვითამაშები, სანამ არ გავიყრისადმე. ხო და ეხავს მოწოდა ის მე ჩავაყრე და მოხარშა ცოტა სუნელები მოხდა იმას მარტო. ხო გუშინდელმა დღემ ჩაიარა ძალიან კარგად, ძალიან კმაყოფილი ვარ მართლა. Мама Каприлис саплавзе тац садац არის დაშენებული კაც ვიყავით. Тамтварიელეთ ისე დაც სეთით წამოვიღე. Мере თემკის ღაზედაც გამოვიარეთ. წოდები შეწყვეს ნაყიდი ქონათ. Чем кмарс, чем мамдашвилиц იყო მისი მეუღლეც. ხო და ისა წადები შეტო სიგრილე იყო ძალიან ძალიან кай იყო რა. ხო, მაგრამ წუხეც როგორ ცხელო და ვაიმე, ვერც თავთ კონდიციონერს და ვერც ვენტილატორი ჩავთევი ოთახში, მეშინია ბავშვისე ვერ გამიცივდეს და ნორათო მაგრად ცხელა უკვე. Катастрофа იყო წუხელი. რომ ისეთი დახლილი ვიყავი, ისეთი დაკანცული. ეს ბავშვსაც ფეგრევი დაეძინა. ხო და მე ფეგრევი დამეძინე, ხახს მოურევ. ხო და მოკეთ დაღლი დაკანცული მოვედი ქუში. ისეთი ჭკვიანად იყო მარი, რომ მეტი არ შეიძლება. უნდა ატარი გარეთ და მეტი არ უნდა არაფერი რა. ხო, რა ვიცი, სხვა რა ხდება, შაბათს ვიცი, შაბათს მითხრათ შემასთან, ჩამოგიყვანო ბავშვებსო და ჩამოვა. ჩამოვლენ. დაიწყება თაკუნა და თუ ჩაკაჩებით. ორივე ერთად ცოტა ცელქები კი არიან, მაგრამ არა უშავს. დედას დაუჯერებენ მაინც ვიცი. არ დაუჯერებენ და მარა ტელეფონი უყვართ ძალიან. ესე ტელეფონის უკლეზე კლავენ ერთმანეთს. არა მემათხოვი, არა მემათხოვე. ხანდახან მეტყვი აღარ გათხოვებ თქო, მაგრამ მე იმემშება ხო, მეწოდება ხოლმე, მაინც და მაინც თხოვნი ხოლმე. გადმოწერენ ამდენ თამაშებს. და არიან მოკლედ ერთ ამბავში. ნახოთ ახლა მინდა რომ ჩამოვიყვანო, ნახოთ ჩემი სამსახურის ამბები მგონი. აი ეს არის რა ქვია. ჯეცნაც არ ვიტყვი არაფერს. მაგრამ ნახოთ, შეიძლება კიც დავიწყო უკვე. არ ვიცი ჯერ ზუსტად ვერ ვიტყვი ვერაფერს, ჯერ არ გამირკვევია, მაგრამ გონი. მარიკუნას კიდე ციცას აუყვან. მაგრამ ეს ის დასალაგებელია დილით, დილიდან ადრე რომ მინდა როგორ მოხდება, როგორ იქნება საქმე, მოკლედ ქაოსშია ჩემი გონება. მაგრამ დავალაგებ სიტუაციას ყველაფერს და გონი რომ დავიწყებ, მიჩვენია, იმიტომ რომ ის არის რა ქვია, ორი კაპიკი მექნება ჩემი, ჩემი ოსეთ მივეხმარები და რაღაცა იქნება ესე. თორემ სახში დომასჯობია. თუ გამოვიდა, კაია, ძალიან გამეხარდება. ნახვერთი. Ну, ეხა ჩემი მეუღლე კი მუშაობს და მამა ჩემიც
მაგრამ მეტია საჭირო, იმიტომ რომ საჭიროა. ხოდა ამიტომ ეს ციტატა ორი გაგებით ნახოთ, ჯერ არაფერი არ ვიცი ზუსტად. მედი მაქვს დავიწყე. ხო, ეხლა ჩავყრი ბარემ. ბარემ. მანი მოვატანე, მანი ის ნაგავკეთე ჩემ პატალა გოგოს, ჯერ კერგავ სინჯი, არ გამიკეთებია ჯერ რა ვიცი. სუსუპს უკეთებ ხოლმე და მოვიდა ყელში მეთქი რომ ბროკოლი ის ყავილოვანი კომბოსტო სტაფილო, ხან იმას უნაცვლებ, ხან იმას უნაცვლებ, მაგრამ ეხლა რა უკეთებ მანის. ნახოთ. მგონი მოეწონება. გერკულეს მოწოს ყველაზე ძალიან. დღესაც ის მოუხარ შეწეხ. რაღაც თავის საჭმელს აღკი აღარ ჭამს. იმიტომ რომ ეს არის რა ქვია, ძალზე ვაფშე აღარ ჭამს. ძალიან ცოტა შეჭამსო. ეხლა გადავწყვიტე ღამით აღარ ვაჭამო ხოლმე და დილით შევხედავ. ძალიან ადრე გაიგვიცა ხოლმე, ცოტას მივცევ. თუ არა და დავანებებ ვაფშე თავს და ვაფშე მოეშვება ამ საჭმელს. კი აუყვედრო ისე. ხულით დაიზოგება საჭმელში. ხოდა გარეთ დამიწახეს და გავედი ორი წუთი. ხოდა ესეთი ამბები ჩემსკენ. ხოდა ჩავყარობარ იმ გუფთა ეხა ჯობია, თორე დაიწყებს ჭიჭყის ისა. აი ესა. გახსნათი. ну მე კი არა ვარ დიდი თამის მომხრე და ამის მოყვარული. მაგრამ მე ფიქრე ხოლმე გატარებული ხმის უყიდი გავაკეთე თქო და მე გადავიფიქრე. ჩაუშვებ ეხა წყალში და ორ სიტყვით მინდა ის ჩავყარე. ორ სიტყვით მინდა შევეხო, ვინც პრაიმ ჰაუს ყურობთ, არ ვიცი, ალბათ ყურობთ, საქართველო ყურებს მგონი. ესე იგი მეც ვარ ჩართული მაგ საქმეში. ხო და ადრე ვუჭერდი გიორგის მხარს, იმიტომ რომ ვფიქრობდი რომ არასტრად ექცეოდენ, მაგრამ გამოაჩინა თავიანთი სახე და ეხა აღარ მინდა აღარ ვუჭერ მხარს მაგას. ეხა ვარ თეონას მომხრე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ არასტროთ ექცევიან და არასტრო რაღაცებს აბრალებენ. მგონი კიდევ ესე ვფიქრობდი ესეა. და წინასდროს დაუმეშჩი კი იმას თეოს წინაზე გაუშვი 679 ზარი და ასე მესენჯერითაც რეკე ხოლმე, ახლა ვიღაც მიგეს მოცდილი ხარ რომ არა არა, იმიტომ რომ რაღაცა ჟინი მჭირს რომ მინდა რომ გაიმარჯოს, იმიტომ რომ ძალიან არ მომწონს ეგ სიტუაცია. არც სტრიმებს უყურებ ხოლმე აღარაფერს, მაგრამ ხვდები გადაცემებიდან რომ ცუდად ცევიან და შეუწყვეს აყენებენ. მეთუმეტეს გიორგი ვიღარ ვიტან, იმიტომ რომ ძალიან რაღაცებს ხლართავს ასე ანიც და ისა ეხლა წინაზე გავუშვი 673 ხმა და ასე მესენჯერითაც მოსაქენი ხოლმე და იმის წინ კიდე 1000-მდე და წავედი. ეხლა იწყეთ მოცლილი ხარ, მაგრამ რა ვქნა. ეხლა ზისა უცაიტერებში და ალბათ ეხლა მეტყვას გავუშვებ, იმიტომ რომ აუცილებლად თქვით უნდა გაიმარჯოს. აუცილებლად. ხო და იმედია. რაღაც აი განა რო რაღაცა და აი ჰაიფი, მაგრამ უბრალოდ მინდა რომ აი ეგრე რო უზრდელად მიმართავენ და ეს რო იქცევიან და მართლა თვითონ მართლა ისეთი ადამიანი როა აი ნამდვილი, მეტო მინდა რომ აი მაგათ აჩვენოს თავისი შესაძლებლობები. ასე რომ მე რომ დავუშვებ ზარსახლე 607-ს, ასე გავუშვებ სხვაც.
და იმედი გახდება ხსარის ლიდერი. Როცა მცალია ხოლმე უყურებ. Მაგრამ ესეთი ამბებია, ჩართული ვარ თავიდან ბოლომდე მაგადაცემაში. Ყველა ეგრეა, იმიტომ რომ ნახევარ საქართველოს თითქმის უყურებს და ზე მეტიც. ასობაში ჩემი გუფთაც კეთდება. ჩემი ბავშვიც ყუყუნებს, წავედი ახლა თორე გამომაკითხავს აქ. წავედი მოკლედ. კარგად იყავით და ვინც უყურებს პრემიუმ ხავს, მაინტერესებს თქვენ ვის უჭერთ მხარს, მითხარით აბა. თუ უყურებთ. გააკოცეთ და კარგად იყავით აბა.